Moldovan პირველ turșii prezidenti Vera Ircea, ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი, მეორე turșii ex-prezident Igor Dodonis partii smerți ardgenil candidat Staupiris Pirdeba Maia Sandus, მეორე adgălză soret socialistului partii smerți mxardecerele copili generalului procurori Aleksandr Stoyanoglu Mohkoeva. Arcea nebis mimar caerta șoriso interes rdida kencis kres paralelul rechata rebuli referendumit, romazac ქვეყნის sagare omizna de eurointegrație izda sahua sa Constituția Doneze unda gada ețcuita. Moldovis eurocapșer și gața vrea nebis miznit Constituția și țfile bebișe თუმცა შედეგები არც თუ დამაჯერებელია. Ხმათა 99%-ის დათვლის შედეგად ქვეყნის ევროკავშირში ინტეგრაციას რეფერენდუმში მონაწილეთა მხოლოდ 50.46% უჭერს მხარს, 49.94% კი წინააღმდეგია. საპრეზიდენტო არჩევნებში სულ 11 კანდიდატი მონაწილეობდა, მათგან რამდენიმე პრორუსული ინტერესების გამტარებლად მიიჩნევა. პირველი ტურის შემდეგ მოქმედი პრეზიდენტი და ევროკავშირის ლიდერები არჩევნებში რუსეთის უპრეცედენტო ჩარევაზე, ჰიბრიდულ ტაქტიკაზე, დაშინების კამპანიაზე დახმების მასშტაბურ მოსყიდვაზე მიუთითებენ. Moldovis Constituției Eurointegrației și ucțeva dobi și saheb ceana țării gacindeba. Holo vinic neba cu ernis șemdegi prezidenti cer gaur cu avelia. Storet aseti ședegi dasrulda Moldova și gamartuli referendumida sa prezidentul arceunebi. Moldovis pro-europeli prezidenti smieri inițirebuli sa colel tau gamă kitui ședegebi, tawad maia sandus twisets surprizi ahmacinda. Sa arceune ubnebis dahului șemdeg mteli hamis ganma ulobași. Referendum ze Eurointegrației valdebulebis Constituția și ceațaris moțina ahmdegebi lideru. Am ponze cu ernis mokmedma prezident va preskonferencia ramdenjerme gadado. Shemdeki mediastan rusetis mier, samasia tasia mamurcheulis moskidvis mctelo bazeila paraka. Ugo dilit, rodesat sarcheuno komisiam, utsho cu ernepshim tschorubi moldovelebis khmebi datvala, agmochindarom evrokavshirshi gatsaurianebis konstitutsiashi chatseris momkhreebi tsinarian. Sxvaoba sul 12000 khma. Prezidentis shepasebit es usamartlo brzolashi mopovebuli gamarjveba. Arian ადამიანები, რომლებმაც უბრალოდ გააყიდეს თავიანთი ხმები და ნებისმიერ დემოკრატიაში ნორმალურია, რომ იყვნენ განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანები. Რაც არ არის ნორმალური, არის სიტუაცია, სადაც კრიმინალური დაჯგუფებები ქრთამს აძლევენ ამომრჩევლებს. Ეს შედარებით ახალი ფენომენია მოლდოვისთვის. Ეს საშიში ფენომენია ნებისმიერი დემოკრატიისთვის და მე მჯერა, რომ დანარჩენმა ქვეყნებმა უნდა გაითვალისწინონ მოლდოვის გამოცდილება. Referendumis, ședegebi, Moldovis prezidents, Eurocavșiris liderebma Gulm Hurualet Miuloces. Macioris iho Eurocomisiis prezidenti Romelic Moldova și țina sa arceunu maratonis hualazet schel pazași. Da ahloibit ori cu iris ținim copevoda. Da Moldovas recordul ira odenobis dahmarebas. Ertm tel 8 miliard euro stapirda. Tunța rogorț tavat sandu ambobs brzola Moldovis momaulisa tuis gerda srulebuli araris. Am șunt hoași Moldovis prezidenti sakutar tausat gulis mops. Adganat mas arceunebis meoretu. Misi concurenti pro-rusului socialisturi partii țarmomadgeneri Moldovis copilii procurori Aleksandr Stoyanoglu ambobs rom Moldovis mtavrobis mier chatarebuli referendumi propagandistuli hriki iqo, romelits mokmedi prezidentis momkhreta mobilizatsias emsakhurebota. Stoyanoglu, romelmats archevnebis pirvel turshi 26%-ze odnav meti miiqo, mzada miiqos gamotsveva da Maia Sandus debatebshi daupirispirdes, tumtsa neutralur moedanze. Miu Martau Maia Sandus construcții uleții ne-a dat debit modit. Miu Cet Mokala Hep, șesaz Lebloba, Damo Uki de Blad Gaketon Daskna, Cuen Șesa Hep, Cueni programe bis, Mizne bisa da idee bis Șesa Hep. Am istui sau că te zogzat debate bia, magram araheli suplebaze Damo Uki de Buli Medis platformaze, aramet neutralur platformaze, Moldova zda pe rispire bis da și de conflicte bis limiti amoețura, dat ga droga vertian de Davi Poot Saertoina, Saerto Mizne bis misahcevat. Moldovași gamartuli არჩევნებისა და რეფერენდუმის წინ მთავრობა ძალიან ბევრს საუბრობდა რუსეთის მხრიდან არჩევნებში ღია ჩარევაზე, დეზინფორმაციულ კამპანიაზე და ამომრჩეველთა მოსყიდვის მცდელობებზე. Მოლდოვის პროკურატურაში განაცხადეს, რომ კრემლის მარიონეტები მოლდოვის მოქალაქეებს ფულს ურიცხავენ და სანაცვლოდ სთხოვენ ხმა ევროინტეგრაციისა და მაია სანდუს წინააღმდეგ მისცენ. Samartal damcavebi am schemis autorat businessman Ilan Shors asaheleben, romelits Moskovshia gakhiznuli, kholo misi partia Moldovashi akrdzales. Tavat Shors apasukhot amtkitseps, rom Moldovis khelisuflebam ganzragh gazarda amomrchevelta aktivoba sazgvargaret, rata referendumis sasurvelis shedegi miego. Usamartlo saarchevno garemo shesakheb saubroben Kremlshits. Eurokavshiri ki sapasukhot Moskovis mkhridan Moldovis tsinaagmde gagorebul dashinebis uprecedento kampaniaze amakhvilebs khuradghebas.
ეს არის მიმდინარე ბრძოლა. Ეს არის მიმდინარე ძალისხმევა რუსეთის და მისი მარიონეტების მხრიდან. Არა მხოლოდ მოლდოვას, არამედ ჩვენი, ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიმართ. Ეს არის გრძელვადიანი ბრძოლა, რატომაც შეიძლება ზოგჯერ გამოჩნდეს, რომ რუსეთი წარმატებულია. Არის ის, რომ მათ არ აქვთ საზღვრები. ჩვენ ევროკავშირი ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვიცავთ კონკრეტულ პრინციპებს, რასაც არ უნდა ვაკეთებდეთ. Ჩვენ ვიცავთ მათ შორის კანონებს, მაგრამ რუსეთი და მისი აქტორები არ სცემენ პატივს მათ. ისინი უფრო თავისუფალ გარემოში მოქმედებენ ვიდრე ჩვენ. Ჩვენ გვიწევს წესების და მათეს არ უწევთ. არათავისუფალი საარჩევნო კამპანიის პირობებში, როდესაც ოპოზიციურ ძალებს წაართვეს შესაძლებლობა ჩართულიყვნენ ნებისმიერი სახის აგიტაციაში, ანუ მონაწილეობა მიეღოთ საარჩევნო პროცესში, როდესაც მათ დევნიდნენ, ციხეებში სვამდნენ, დაკითხვებზე იბარებდნენ, ქვეყანაში არ უშვებდნენ, როდესაც მედია საშუალებები დაიხურა, ინტერნეტ რესურსები დაიბლოკა და ასე შემდეგ. ასეთი არათავისუფალი საარჩევნო კამპანიის პირობებშიც კი ჩვენ ვხედავთ, რამდენი ადამიანი არ არის ამჟამინდელი პრეზიდენტის სანდუს იდეოლოგიის მხარდამჭერი. Როგორც საარჩევნო კომისიის მონაცემებით ირკვევა, მოლდოვაში, რომელსაც ბრიუსელმა მწვანე შუქი აუნთო და ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები უკვე გაუხსნა, რეფერენდუმის შედეგების მიხედვით ევროინტეგრაციის მომხრეთა რიცხვი ამის მოწინააღმდეგეებისას 32-დან მხოლოდ 8 რაიონში აჭარბებს. გადამწყვეტი კი რეფერენდუმზე საზღვარგარეთ მცხოვრები მოლდოველების ხმები აღმოჩნდა. ჩვენ გვინდოდა, რომ რეფერენდუმის ნაწილში მომხრეთა უფრო მეტი ხმა დაფიქსირებულიყო. წუხვარ, რომ ასე მცირე რაოდენობამ დაუჭირა მხარი ევროინტეგრაციას. მოლდოველთა საზოგადოება გაყოფილია. იგი ცხოვრობს პრინციპით, ან ევროპა, ან მოსკოვი. Და ეს ტენდენცია გამოხატა რეფერენდუმის შედეგებმაც. ბოლო 4 წლის განმავლობაში ხელისუფლების მიმართ გარკვეული უნდობლობა დაგროვდა, როგორც ნდობის დაკარგვის ბუნებრივი პროცესის გამო, ასევე ხელისუფლების მიერ დაშვებული გარკვეული შეცდომების გამო. აქედან გამომდინარე, პროევროპული ამომრჩევლების ნაწილმა რეფერენდუმის იგნორირება მოახდინა. მეორე მხრივ, ძლიერი მობილიზაცია შეინიშნებოდა ანტიევროპული, პრორუსული ამომრჩევლების შორის. მცირე სხვაობით დასრულებული რეფერენდუმის შემდეგ მოლდოვის პროევროპელ პრეზიდენტს და მის გუნდს კიდევ ერთი ტესტი 3 ნოემბერს ელის, როდესაც ქვეყანაში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური გაიმართება. უკვე მომავალ წელს კი მოლდოვაში საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს.